2017 წლის ბიუჯეტის პროექტით, რომლის განხილვაც პარლამენტში კომიტეტების ფორმატში მიმდინარეობს, ზოგიერთი სამინისტროსა და სხვა სახელმწიფო სტრუქტურებისათვის განსაზღვრული თანხები 2016 წელთან შედარებით ნაკლებია. კონკრეტულად, ეროვნული უშიშროების საბჭოს დაფინანსება, რომელიც მიმდინარე წელს 2 მილიონი ლარით იყო განსაზღვრული, 2017 წელსათვის 1.800.000 ლარი იქნება. 2016 წელს 5.200.000 ლარით დაფინანსებული სახელმწიფო უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭო 2017 წელს 3.800.000 ლარს მიიღებს. 20 მილიონიდან 17 მილიონამდე მცირდება მთავრობის ადმინისტრაციის დაფინანსებაც. საბიუჯეტო დაფინანსება ასევე შეუმცირდებათ შინაგან საქმეთა სამინისტროს, იუსტიციის სამინისტროსა და დაზვერვის სამსახურს. მომავალი წლის ბიუჯეტის საერთო მოცულობა 10 მილიარდ 555 მილიონ ლარს შეადგენს. კახეთის შემდეგ რთველი რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში დაიწყო. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ცნობით, რაჭაში ბოლო მონაცემით 100 ტონა ყურძენია გადამუშავებული. ამ ეტაპისთვის ამბროლაურის რთველი საკოორდინაციო შტაბში დარეგისტრირებულია 15 ღვინის კომპანია.